აი ამ ბოდიშით რა, მაგრამ აი ამ ყლის მანჟეტს ამას რა, მის დედა შევეცი ამისას რა. ამის ყველაფრის მცოდნე რო არის ეს, ბიძინას რო ერის მამას ეძახეს, ბლოგერი როა რა, რო კითხო. ბლოგერი როა, რო კითხო, რო აღარ იცის საიდან გამოწმინდოს ტრაკი ხელისუფლებას. აი თურმე აღარ იცის როგორ შეძრეს ამ ტრაკში და იძახის. აი თურმე ემიგრანტებს ატყუებენ და მოტყუებული ემიგრანტმა შეცდომით ხმა არ უნდა მისცეს ვიღაც. ვინ სიკვდილი ხარ ბიჭო? ვინ სიკვდილი ხარ გუშინ გამოძვერი ტრაკიდან ბიჭო? რა იცი შენ? ან ქვეყნის რა იცი? ან ემიგრაციის რა იცი? ან საერთოდ რამის რა იცი? ვინ სიკვდილი ხარ ბიჭო? ვინა ხარ? საიდან მოეთესლე შენ დედას შევეცი? მე ბლოგერი კი არა, ყლე ხარ მოგიტყან გამზდელი შენ და ყველა შენი ტაშის მკვლელის დედას შევეცი დიდი ამ პატარიანად. და საერთოდ ეს ბლოგერები ვინ ჩემი ყლეები ხართ მართლა ვერ გამიგია ბიჭო, ხმას არ იღებთ არც ერთი ამ იმაზე რა ქვია. ამ ემიგრაციის ამბავზე თქვენზე ცალკეა სალაპარაკო. ხო და აი ხავს რომ მიაყენა სოფო შეურაცხყოფა ამის დედა შევეცი, მე ამისის და დაყლეებულია ვინც ამას უსმენს, იმიტომ ვამბობ, ესაა პირდაპირ ბიძინას კიკუ და ქოცების კიკუ. შემოთხრილი ვითომ ბლოგერად. და აქეთ ჭკუას ვინ ახარ ბეზია გუშინ გამოძვერი დედა შენის ტრაკიდან. და გამოდიხარ და ყველას იმას ჭკუას ასწავლი, საიდან მოეთრიე, საიდან მოეთესლე, ყვეროშე. ავანტყოფი რო ხარ გეტყობა შუბზე გაწერია, მაგრამ იქნება დააჭირო ტრაკს რა, შენ დედა შევეცი, შენ არ იცოდე ადამიანები რა გაჭირვებაში არიან გადმოხვეცილები აქ. კი ხალხს იმის საშუალება 4 წელიწადში ერთხელ ჩადიოდეს, თქვენი არჩევნების გულისთვის ჩადიოდეს კი არა, იმის გულისთვის ჩადიოდეს, ელემენტარული რომ თავისი ოჯახის წევრები ინახულოს და თავისიანების საფლავი მოინახულოს. აქვთ ამის შეუქმენით ამის პირობა. მიანიჭეთ თქვენ პასპორტს იმის უფლება რომ წავიდეს ადამიანმა იმუშაოს და 4 წელიწადში ერთხელ ჩავიდეს და ჩამოვიდეს